თბილისის არაერთ უბანში დგას ძველი და დაზიანებული შენობების პრობლემა. ხშირად მოსახლეობა ცხოვრობს გაუსაძლის პირობებში, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ეშინია ინვესტორის გამოჩენის, რადგან არენდობა ინვესტორს, დეველოპერს და არ აქვს იმის გარანტია, რომ მისი ინტერესები სრულად იქნება გათვალისწინებული. დღეს ჩვენ შევეცდებით ჩვენს მოქალაქეებს, მივცეთ საჭირო სამართლებრივი რჩევები, როგორ უნდა მოიქცნენ ინვესტორთან ურთიერთობისას. ჩვენი სტუმარია იურისტი დავით გელაშვილი. მოგესალმები, დავით. მადლობა, რომ დაგვითმეთ, რომ მოხვედი ჩვენთან სტუმრად და ვისაუბრებთ საკმაოდ აქტუალურ თემაზე. ესე იგი, მოსახლეობა და ინვესტორი. როგორ ხდება მოლაპარაკება და რა ეტაპებს გადიან მხარეები, სანამ დაიდება ხელშეკრულება? მადლობა თქვენ მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. სწორად აღნიშნეთ შესავალში, რომ აქ ნდობის პრობლემა ძალიან ხშირად დგას და აქტუალურია და ამას, რა თქმა უნდა, თავისი საფუძვლები და პრედისტორია აქვს. ჩვენ ყველას გვახსოვს და მეტნაკლებად არ არსებობს ოჯახიან ადამიანი, ვისაც ან უშუალოდ ან მის ახლობელს არ შეხებოდეს, ან არ მოესმინოს ესეთი ისტორიები. თბილისში, როდესაც აი განსაკუთრებით ეს 2000-იანი წლების დასაწყისში სამშენებლო ბუმი რომ იყო, როდესაც ადამიანებმა ან შეიძინეს, ან ამხანაგობებში შეიტანეს, ვთქვათ, თანხები ბინების შესაძენად მისაღებად და შემდგომ ან არ შესრულდა ის პროექტები, ან ძალიან დიდი დაგვიანებები იყო იქ და უზარმაზარი ზიანი მიიღეს ადამიანებმა. ნამდვილი და მორალური. კი, რა თქმა უნდა, და დღემდე არის დაუსრულებელი საქმეები, დაუსრულებელი მშენებლობები, სასამართლოში დღემდე მიმდინარეობს იმ დროს დაწყებული დავები, იმდროინდელ მშენებლობებთან დაკავშირებული დავები და ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, ისე ძალიან აქტუალურად დგას. რა თქმა უნდა, ბოლო წლებში უკვე მოსახლეობისთვის ეს ინფორმირებულობის ხარისხი უფრო მაღალია, ეს პრედისტორიაც არსებობს და რა თქმა უნდა, ყველა უფრო მეტი ყურადღებით ეკიდება ისეთ საკითხებს, როგორიც არის თქვა მშენებარე ობიექტში ბინის შეძენა, ან ამხანაგობაში გაწევრიანება, ან ისეთი საკითხი, რომელზეც დღეს გვექნება ასე თქვა აქცენტი ძირითადად, რაც არის ინვესტორისა და მიწის მესაკუთრის, ან აი ძველი სახლების ფლობელების ურთიერთობა, სადაც ხდება ძველი შენობების ჩანაცვლება ახალი შენობებით და ეს რა სპეციფიური ურთიერთობა არის დეველოპერებსა და მიწის მესაკუთრეებს შორის. ბატონო დავით, მიუხედავად იმისა, რომ ახლა ბევრად უფრო მეტ ყურადღებას ვაქცევთ ამას, მეც ამ წუთას ვარ ზუსტად მაგ პრობლემის წინაშე და ეს ყველაფერი არ შეასრულეს ვალდებულება და ზუსტად დარწმუნებული ვარ, ჩვენ მაყურებელსაც აქვს მსგავსი პრობლემა და გისმენთ ყურადღებით, რა უნდა გავითვალისწინოთ პირველად. იქ სადაც უკვე არსებობს ეს სამართლებრივი ურთიერთობები, ხელშეკრულებები, დაწყებულია პროცესი, ალბათ ყველაზე სწორი რჩევა იქნებოდა, რომ პრობლემების არსებობის შემთხვევაში ვისარგებლოთ იურისტების დახმარებით, მიმართოთ სასამართლოს და შესაბამისი პროცესები დაიწყოთ ჩვენი უფლებების დასაცავად. მე აქცენტს გავაკეთებდი უფრო ვთქვათ იმ ადამიანებისათვის, ვინც დღეს და ხვალ დადგება ამ საკითხების წინაშე, მათ მოუწევთ ურთიერთობები ინვესტორებთან, რადგან ეს პროცესი მიმდინარეობს ძალიან აქტიურად, განსაკუთრებით ისეთ უბნებში, ცენტრალურ უბნებში, სადაც ბევრი ამორტიზებული შენობებია და ინვესტორების და დეველოპერების მხრიდანაც ინტერესი დიდია, რადგან ფასები მაღალია, გაყიდვები შესაბამისად უფრო მიმზიდველი შეიძლება იყოს და აქ უფრო ინტენსიურად ვიდის ეს პროცესი ქალაქის ცენტრალურ უბნებში. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის საკითხი, როდესაც მხარეებმა უნდა გაიცნონ ერთმანეთი, რადგან ჩვენ ვიცით შემთხვევები, როდესაც არის თქვა ძველი შენობები, სახლები, სადაც ან ერთი ოჯახი საკუთრებაში, ან შეიძლება რამდენიმე ოჯახი იყოს, იტალიური ან თბილისური ტიპის სახლები, სადაც კვირა არ გავა ისე, რომ ვიღაცამ არ შემოიაროს რაღაც წინადადებით, შეთავაზებით და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, ეს პირველადი პროცესია, როდესაც უნდა გაიცნო, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული ინფორმაციის მოძიება მოხდეს ამ საინვესტიციო ჯგუფთან მიმართებაში, კომპანიის ძირითადი წამყვანი პერსონები ვინ არიან ამ კომპანიაში, რა ბექგრაუნდი აქვს, ბიზნეს ბექგრაუნდი, რა აუშენებიათ, გაუკეთებიათ და ასე შემდეგ. მათი წარსული გაიგოს მაყურებელმა, თუ არა აშენებული რაღაცა. რა თქმა უნდა, თბილისი პატარა ქალაქია და პრინციპში ეს ინფორმაციის მოძიება რთული არ არის ხოლმე.
Ее саджаро реестрში რომ იმართოს, იქიდან შეიძლება ამოვიღოთ რამე ინფორმაცია. Саджаро реестрიდან, саджаро реестრიდან ურთიერთობს ალბათ ჯობია უფრო სპეციალისტი დაკავდეს, ხა მოსახლეობას გაუჭირდება იქიდან იმ ინფორმაციის მიღება, რაც ამ შემთხვევაში არის აქტუალური. ანუ აქ უფრო რეპუტაციული ნაწილი უნდა შემოწდეს, რა წარსული და ბექგრაუნდი აქვს ამ თუ ბიზნეს ჯგუფს. ნაცნობობა კი ბატონო, უკვე შესრულებულ პროექტებში შეიძლება მოკითხო თქვა ვადებში ჩააბარეს თუ არა, კმაყოფილიყო თუ არა, ის პირობები შესრულდა თუ არა, მოკლედ რაც იყო ნათქვამი და განსაზღვრული, ან ხوار მიმდინარეობს დავები და ასე შემდეგ. ეს არის ვთქვათ პირველი მოთხოვნითი ნაწილი. ამის შემდგომ უკვე მხარეები ერთმანეთს როგორც წესი უკვე პირობებს თავაზობენ ხოლმე. ინვესტორები მოდიან რაღაც გარკვეული ჩამოწერილი პირობებით, ხდება შეთავაზება გაცნობა მხარეებისთვის და ეს არის ალბათ ყველაზე უფრო რთული, დამღლელი პროცესი ორივე მხარისათვის, არ ვიტყოდი რომ მხოლოდ მოსახლეობისათვის. ჩვენ ყოფილვართ ჩართული როგორც იურისტები, ჩვენი კომპანიის წარმომადგენლები, როგორც დეველოპერების ხრიდან ეს პროცესი, ასევე ვთქვათ იმ ხრიდან, როდესაც მიწის მესაკუთრეების უფლებების დაცვის კუთხით. და ორივე მხარისთვის საკმაოდ ცეთი შრომატევადი და დამღლელი პროცესია. ამ პროცესის შედეგი უნდა იყოს ან გარკვევა იმისა, რომ ვერთან ხდებიან მხარეები და დროულად დაანებონ ასე ვთქვათ ერთმანეთს თავი და გადავიდნენ და სხვა კანდიდატებთან გაგრძელდეს საუბარი, ან თუ ჩანს პერსპექტივები და შესაძლებლობები შეთანხმების, ნუ ეს პროცესი მიიყვანონ ბოლომდე. ბოლომდე მიყვანაში იგულისხმება და ამ ეტაპზე როგორც წესი იურისტები ნაკლებად არიან ხოლმე ჩართული და მონაწილეობენ, ეს უშუალოდ თვითონ მხარეთა წარმომადგენლები, ინვესტორის წარმომადგენლები, დეველოპერის წარმომადგენლები და უშუალოდ მოსახლეობა თვითონ ლაპარაკობს ხოლმე. თუმცა დავით, იმ მესაკუთრეს, რომელსაც არ ყავს იმის, არ აქვს იმის შესაძლებლობა აიყვანოს იურისტი, ან ყავს იურისტი, რომელიც არ არის იმდენზე კომპეტენტური და ჩახედილი ამ სფეროში, მივცეთ აუცილებელი რჩევები. რა უნდა გაითვალისწინოს და რას უნდა მიაქციოს ყურადღება, რომ არ მოტყუდეს? დიახ, ზუსტად ამაზე ვისაუბრებ ახლა. მოლაპარაკების საგანი როგორც წესი არის ხოლმე, ნუ თუ აქ ხდება უბრალოდ მიწის ან ამ შენობის გამოსყიდვა, ნუ ფასი იქნება მხოლოდ მოლაპარაკების საგანი, ინვესტორი გამოისყიდეს და შემდგომ უკვე თვითონ განახორციელებს დამოუკიდებლად თავის საქმიანობას იქ და გადავ თანხით დააკმაყოფილებენ მარტივად რო ვთქვათ მოსახლეობას. თუმცა ძალიან გავრცელებული პრაქტიკა და ყველაზე ხშირად ასე ხდება, როდესაც არა მხოლოდ თანხით ან გამოსყიდვა კი არ ხდება, არამედ იმ ახალ აშენებულ შენობაში ფართების დაკმაყოფილების სანაცვლოდ ხდება აი ამ ქონების გადაცემა დემონტაჟისთვის და შემდგომი მშენებლობისთვის. ესეთ შემთხვევაში ძალიან რთულია და არ არსებობს მზა ფორმულა, რომ ვთქვათ მოითხოვეთ ამდენი, ხო? აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირველ რიგში სად მდებარეობს ესა თუ ის მიწის ნაკვეთი. და როდესაც ვამბობ მიწის ნაკვეთი, აქ იგულისხმება ის ზედ არსებული ძველი შენობებიც, რადგან აქ ინტერესის საგანი ძირთად მიწის ნაკვეთი, იმიტომ რომ ხელშეკრულების დადების შემდგომ იქ დემონტაჟი ხდება, ის შენობები იშლება და ამიტომ ისტორიას რატომ აქვს მნიშვნელობა ასეთი? ტერიტორიას აქვს მნიშვნელობა იმ კუთხით, რომ ჯერ ერთი სხვადასხვა უბანში სხვადასხვა განაშენიანების კოეფიციენტები არსებობს. ჩვენ თუ ავიღებთ თქვათ მიწის ერთი და იგივე ზომის მიწის ნაკვეთს პირობითად დიდი ღომში და ვერაზე, აბსოლუტურად სხვადასხვა მოცემულობა გვექნება იქ განაშენიანების კოეფიციენტების კუთხით. ერთგან შეგვეძლება პირობითად 10 სართულიანი შენობის დადგმა, მეორეგან შეიძლება 5 სართულზე მეტი ვერ ავაშენოთ. დიახ. ასევე სხვადასხვა სირთული აქვს შენებლობის ნებართვის მიღებას, ვინაიდან ცენტრალურ უბნებში მერია ნებართვის გამსემი ორგანო განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს ფასადებს. კოეფიციენტებს წინასწარ განსაზღვრავს თბილისის მერია კონკრეტულ უბნებში, ხო მასია? დიახ, ძირითადი კოეფიციენტები წინასწარ არის დადგენილი და შემდგომ უკვე ხდება პროექტის შეთანხმებისას დაზუსტება იქ ზუსტად რა მოცულობის შენობა აშენდება. ასევე მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ აი ამ ვაჭრობის მოლაპარაკების ეტაპზე, ესე იგი, თუ კი მიწის ნაკვეთი მდებარეობს ისეთ პრესტიჟულ, კარგ მოსახერხებელ ადგილას, ასევე მიწის ნაკვეთის კონფიგურაცია, თავად ფორმა, ზომა არის ძალიან მიმზიდველი, რა თქმა უნდა, აქ მეტი მოთხოვნის უფლება უჩდება, მეტი მოთხოვნის საშუალება ეძლევა მიწის ნაკვეთის მესაკუთრეს, ვინაიდან ის ფლობს, ვთქვათ, ძვირადღირებულ კარგ პროდუქტს და ცდილობს ის რაც შეიძლება ძვირად გაყიდოს, რაც შეიძლება უფრო მეტი პროდუქტში გადაცვალოს იქითან ხრიდან, ხო? თუ კი ახლა ეს არის ისეთ უბანში ან ისეთი ნაკვეთი, როგორი ეს მსგავსი შეიძლება ბევრი იყოს, ხო? დეველოპერი ცოტა ხანს ისაუბრებს, თქვა ამ მესაკუთრეს და გადავა მე სხვა მესაკუთრეს დაელაპარაკება, მაგრამ თუ ახლა ჩვენ გვაქვს რაღაც უნიკალური ესეთი განსაკუთრებული ღირებულების ნაკვეთი, რა თქმა უნდა, გაწმინდა არის ასეთი შეხედვა. გაწმინდა ვერა ვაკენ ბევრგან მიდის ეს პროცესი. თუმცა ხშირად არის შემთხვევა, როდესაც მეზო ერთ-ერთი მეზობელი ფარც ხშირად რამდენიმე მესაკუთრე ყავს შემთხვევაში, ითხოვს რაღაც
კოლოსალურ თანხას. მაგალითად ჰავაის კუნძულებზე საღს და ასე შემდეგ, არაადეკვატური. არა, მართლა ხშირია. საკუთარი თვითფრინავი და ასე შემდეგ. გარკვეული სტანდარტები უკვე ხომ არის დადგენილი. აი, რაღაც თქვა, გვაქვს 100 კვადრატული და უნდა მოვთხოვოთ 30%-ით მეტი. რაღაც სტანდარტი ხო არის უკვე თუ დამკვიდრებული. სტანდარტი, ხა ერთიანი სტანდარტი მანდ არ არსებობს, თუმცა იმისთვის რომ მხარეებმა ერთმანეთს კონკურენტული წინადადებები ჩამოუყალიბონ და აზრი ქონდეს შემდგომ მოლაპარაკებას, შეიძლება რაღაც ანალოგიებით სარგებლობა. ასევე ვთქვათ, გაკითხვა რა მოხდა იქვე ახლოს სამეზობლოში, რა პირობები დაიდო, გარიგებები და ასე შემდეგ. თუმცა საბოლოო ჯამში ეს მაინც ძალიან ინდივიდუალურია და დამოკიდებულია იმაზე, რა გეგმები აქვს დეველოპერს ამ ტერიტორიასთან მიმართებაში, რა კლასის საცხოვრებელი კომპლექსის ან ვთქვათ შერეული კომპლექსის აშენებას აპირებს, რა იქნება მისი შემდგომი საფასო პოლიტიკა და ასე შემდეგ, ვინაიდან ეს მოთხოვნები, რა თქმა უნდა, მთლიანი ამ ბიზნეს პროექტის ბიუჯეტის ნაწილი არის. ხო, ხა თუ ჩვენ ისეთ პირობებს აუყენებთ, როგორც თქვენ თქვით, არარეალურ პირობებს, ინტერესი დაიკარგება და მოლაპარაკებას ჩაიშლება. დიახ, ასეთიც ხშირად ხდება, როდესაც გარკვეული მეზობლების ნაწილი მოწადინებულია რომ დადოს ხელშეკრულება, ხოლო ვიღაცები ეწინააღმდეგებიან, არენდობიან ან თქვათ არარეალურ პირობებს საფერად. დავით, ხუთი წუთი დაგვჭა სამწუხაროდ დრო და უფრო გარანტიებზე რა დაგულაპარაკებ. კი ბატონო, მოკლედ შევეხები. ესე იგი, მოლაპარაკების ნაწილი პირველ რიგში უნდა იყოს ის, თუ რას გვაძლევენ, რა მოცულობით გვაძლევენ, რა ფართები უნდა მივიღო, თქვათ ეს გადანაწილებული იქნება მხოლოდ საცხოვრებელ ფართებზე, კომერციულსაც მივიღებ, თუ ავტოფარეხებსაც შეეხება. ასევე თანხობრივი ნაწილიც ხშირად არის ხოლმე მონაწილეობს და მშენებლობის პროცესში, სანამ თქვათ მაცხოვრებლები იქ მათ შენობა დაშლილია, მათთვის თქვათ ქირის გადახდა ან დაქირავება სადმე შესაბამისი საცხოვრებელი ფართებით დროებითი დაკმაყოფილება. დროებითი უზრუნველყოფა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. თუმცა საბოლოო ჯამში ყველაფერი ეს, რაზეც ხარეები შეთანხმდებიან, უნდა გახდეს ხელშეკრულების ნაწილი და გადავიდეს ფურცელზე. და ამ შემთხვევაში მე ვერავის ვერ მივცემ რჩევას, რომ იურისტის გარეშე დამოუკიდებლად იმოქმედონ, რადგან ეს ძალიან დიდ რისკებთან არის დაკავშირებული. ყველა მონასე შეხედოს შემდეგნაირად. უმრავლეს შემთხვევაში, როგორც წესი, ეს არის მათ ცხოვრებაში ან ყველაზე, ან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გარიგება. ხო, ანუ მთელი ცხოვრების განმავლობაში თქვათ მის წინაპარმა მშობლებმა რაც დაუტოვეს, ხშირად ასეც ხდება, რაც მოიპოვეს, ის უნდა დადონ სასწორზე რაღაც პირობების გაუმჯობესების, უკეთესის და უფრო მეტის მიღების იმედით და მომავლით. ამიტომ ამასთან თქვათ დამოკიდებულება უნდა იყოს, შესაბამისად ძალიან პასუხისმგებლიანი და რა თქმა უნდა საჭიროების შემთხვევაში ხარჯიც უნდა გაიწიოს და კომპეტენტური იურისტების. აბა ნოტარიულად უნდა იყოს ეს ხელშეკრულება დამოწმებული, თუ რა ინსტრუმენტი გექნება კანონის წინაშე? ამას უკვე იურისტი განსაზღვრავს, შეიძლება ნოტარიულად იყოს დამოწმებული, რეეჯ პირდაპირ რეეჯში დარეგისტრდეს, თუმცა იქ იმდენი ხშირად ეს გარიგება იმდენად რთულია და მრავალკომპონენტიანი, რომ სხვადასხვა ტიპის გადაწყვეტებს საჭიროებს. აი, უზრუნველყოფები თქვით წეღან, რა თქმა უნდა, აქ რისკები დიდია, როდესაც ჩვენ დეველოპერს გადავცემთ საკუთრებაში ჩვენ ერთადერთ და ან ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ქონებას და შემდგომ 2 წელი, 3 წელი ველოდებით აშენებას. ეს პერიოდი უნდა იყოს დაზღვეული, იმიტომ რომ რისკები ძალიან ბევრია, ხო? დაწყებული თქვათ დეველოპერის კეთილსინდისიერებიდან და დასრულებული გარე ფაქტორებით, ეკონომიკური მდგომარეობით, გაყიდვებით და ასე შემდეგ. დაუშვათ ვერ ჩაეტიან ვადაში და დაირღვა ხელშეკრულება. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს? აი, სწორედ ესეთი შემთხვევისთვის ყველა სცენარი, შესაძლო სცენარი სამართლებრივად უნდა იყოს ხელშეკრულებაში გაწერილი, რასაც კიდევ ერთხელ კვალიფიციური იურისტები უზრუნველყოფენ და დარღვევის შემთხვევაში უნდა არსებობდეს ეფექტური მექანიზმები აი ამ ზიანების აღმოფხვრის, ანაზღაურების და ასე შემდეგ. ბევრ სხვადასხვა ტიპის ინსტრუმენტს ვიყენებთ ხოლმე იურისტები ესეთ შემთხვევაში, შეიძლება გაგებული ჰქონდეთ ზოგჯერ აღნაგობის ტიპის ხელშეკრულებები იდება, ზოგჯერ იპოთეკით, სადაზღვეო ინსტრუმენტებით ან საბანკო გარანტიებით ხდება ამების პასუხისგებლობების გამყარება, სწორედ იმისათვის, რომ მაქსიმალურად იყოს უზრუნველყოფილი, არ დაიკარგოს ის ძირითადი ღირებულება, რაც ამა თუ იმ ოჯახმა წლების განმავლობაში, ნაწარმოებების განმავლობაში შექმნა. დავით, ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი ჩვენი დრო ამოიწურა უკვე. სამწუხაროდ. რა არის საკმარისი თემა, არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის პრობლემური, რადგან როგორც აღნიშნეთ, ხო, ადამიანი ფაქტიურად მთელ თავის შრომას დავის დანაზოგს აძლევს კონკრეტულ ადამიანს იმის იმედით, რომ ის დაუბრუნებს შემდეგ რაღაც უკეთეს. დაგვპირდით, რომ კიდე მოხვალთ ჩვენთან სტუმრად და იქნებ მე უკვე კონკრეტული შემთხვევის მაგალითზე უფრო კარგად განვიხილოთ დეტალები. შესაძლებელია, სიამოვნებით. მადლობა. მადლობა თქვენ. მაყურებელს ვეთყვი, რომ ჩვენი სტუმარია იურისტი დავით გელაშვილი.